ეგეოსის ზღვაში ჩაძირულ სატვირთოგემ სტელაზე სამაშველო ოპერაცია დილიდან განახლდა. მაშველები გემის ქართულ კაპიტანს ლევან თებიძეს ეძებენ. სიერა ლეონეს დროშის ქვეშ მცურავი სატვირთოგემი კუნძულ კარპატოსთან ჩაიძირა. მის ბორძე საქართველოს ექვსი მოქალაქე იმყოფებოდა. როგორც საბერძნეთის სანაპირო დათვის სამსახური ტყობინება სამაშველო სამუშაოებში, საბერძნეთის სამაშველო რაზმებია ჩართული. სტელა თურქეთიდან კვიპროსზე მიდიოდა, როდესაც დახმარება ითხოვა ნავში, რომელიც მაშველებმა ნახეს ხუთი ქართველი იმყოფებოდა. ისინი როდოსის საავადმყოფოში გადაიყვანეს, კაპიტანს კი ამ დრომდე ეძებენ. ქართული დელეგაცია ჟენევაში გაემგზავრა, სადაც მოლაპარაკებების 25 რაუნდი გაიმართება. მთავარი საკითხი საოკუპაციო ზოლთან მიმდინარე მოვლენები იქნება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დავით ძალკალიანის განცხადებით, ამ მხრივ ძირეულ ცვლილებებს არ ელოდება. საუბარი ასევე შეეხება დევნილთა დაბრუნებასა და ჰუმანიტარულ პრობლემებს. მაფუხლართების დამონტაჟების პროცესი შეჩერებულია, მაგრამ ჩვენ ამ ეს რაუნდი აუცილებლად უნდა გამოიყენოთ იმისთვის, რომ მომავალში ეს პროცესი არ იქნას გაგრძელებული და მოახდინოთ ამის პრევენცია. გარდა ამისა, ვისაუბრეთ ასევე იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნების საკითხზე და ასევე ჰუმანიტარულ თემებზე, რომელიც ჟენევის მოლაპარაკებების მეორე ჯგუფში გაიმართება. ძალიან სერიოზულ გარღვევას მე პირადად, რა თქმა უნდა, არ ველი, მაგრამ იმედია, რომ დაიწყება ახალი ეტაპი მოლაპარაკების კონსულტაციების პროცესში და იქნება კონკრეტული გზების ძიება აი შეკრული სიტუაციიდან გამოსასვლელი. დღეიდან ბალტიისპირეთში პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი იწყება. დავით ოსუფაშვილი ლატვიასა და ლიტვას ეწვევა, სადაც ქვეყნის პრეზიდენტებს, პარლამენტის თავმჯდომარეებს და ევროპარლამენტარებს შეხვდება. შეხვედრები დაგეგმილია სტუდენტებთან და ადგილობრივ მედია საშუალებების წარმომადგენლებთან. დელეგაციაში საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები შედიან. მექნება შეხვედრები ლატვიის და ლიტვის ხელისუფლების წარმომადგენლებთან, პრეზიდენტებთან, პარლამენტის თავმჯდომარეებთან. ჩვენი კონტაქტები არის ძალიან მნიშვნელოვანი, აუცილებელი ვილნიუსის სამიტის წინ და ზოგადად პარტნიორ ქვეყნებთან თანამშრომლობის გასაღმავებლად, არაფოლოდ პარლამენტების დონეზე. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის მეხუთე თავმჯდომარე არჩეული იქნა ხათუნა სამნიძე. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე აირჩიეს. თავმჯდომარის არჩევამდე კი პარტია ეროვნული კომიტეტის 35 კაციანი შემადგენლობას დააკომპლექტა. ხათუნა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის წევრია 2005 წლიდან. კონსულტაციები რამდენიმე თვე მიდიოდა, რა თქმა უნდა, ვიცოდი და შეთანხმებული იყო. ახალ არჩეული ეროვნული კომიტეტი, რომელიც დღეს აირჩა 15 ყრილობით, იმ სჯერებს, იმ საკითხებზე, რომელიც მიაჩნია მას მნიშვნელოვნად და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება პარტიაში, როგორც შიგნით, ისე პარტიის პოლიტიკურ კურსზე მიღებული გადაწყვეტილება. გულოცავ ყველა რესპუბლიკელს დღევანდელ წარმატებულ ყრილობას, გულოცავ ახალი თავმჯდომარის არჩევას. ხათუნა სამნიძე იქნება ყველაზე მაგარი თავმჯდომარე რესპუბლიკური პარტიის ისტორიაში. მამაში დარწმუნებული ვარ. ეს პირველი ქალი თავმჯდომარეა, მაგრამ ამ ნიშნით არ შეგვიჩევია. ის შეიძლება, იმიტომ რომ იქნება საუკეთესო თავმჯდომარე. ის ძალიან კარგი თავმჯდომარე იქნება და ძალიან კარგია, რომ ის არის ქალი, არის ახალგაზრდა და იქნება ახალი ტონალობის მიმცემი ქართულ პოლიტიკაში. საქართველოს პრეზიდენტი სავლაბრის სასახლე სავარაუდო ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს დაეთმობა. ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ გაზეთ კვირის პალიტერასთან ინტერვიუში განაცხადა. მისი მეთქმით იქვე გაკეთდება საგამოფენო დარბაზი, ხელნაწერთა გამოფენები და შეხვედრების დარბაზი. ეს ყველაფერი იქნება ხალხის და არა ერთი კაცის სამსახურში, განაცხადა საგანელიძემ. ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზემო სურებში მცხოვრები მოქალაქისგან შაშხანის ტიპის იარაღი, სამი სანადირო თოფი, პისტოლეტის ტიპის ცეცასროლი იარაღი, ნაგანის ტიპის რევოლვერი და სხვა ტიპის იარაღის 327 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს გურიის სამხარეოს მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზემო სურებში მცხოვრები მოქალაქისგან შაშხანის ტიპის იარაღი, სამი სანადირო თოფი, პისტოლეტის ტიპის ცეცასროლი იარაღი, ნაგანის ტიპის რევოლვერი და სხვადასხვა ტიპის იარაღის 327 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცასროლი იარაღი ეს მარცხაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. Georgian Water and Power-ი პროფილაქტიკური სამუშაოების ჩატარების შესახებ განცხადებას აუცილებს. კომპანია წყალმომარაგების დროებითი შეზღუდვის მიზეზად ზამთრის სეზონისთვის მზადებას ასახელებს. განცხადების მიხედვით 11 ნოემბერს 9 საათიდან წყალმომარაგება ეტაპობრივად შეზღუდება ვარკეთილის მასივს, ვაზისუბნის დასახლებას, საქნავთის ლილოს ორხევის, თეთრიხევის აეროპორტის, ალექსეევკის აეროდრომის, საქჰიდრომშენის, მერვე ლეგიონის, წმინდა ბარბარეს, ფონიჭალისა და გიგანტის დასახლებებს. წყალი შეზღუდვით მიეწოდება ასევე ჯავახეთის, წულუკიძის, ქინძმარაულის,
თვალჭრელიძის იუმაშევის კაიროს ჟორესის ქუჩებს კახეთის გზატკეცილს სადგურ ველს სოფლებს გამარჯვება ახტალია კარაკლია გაჩიანი წყალშეფერხებებით მიიღებს მოსკოვის გამზირი ბოგდან ხმელინსკის ქეთევან წამებულის და მათი მიმდებარე ქუჩები 12 ნოემბრის 10 საათიდან დღის ბოლომდე წყალმომარაგება სრულად აღდგება ესპანეთის საკალათბურთო ჩემპიონატის მეოთხე ტურში მესამე გამარჯვება იზეემა გიორგი შერმადნის და ვიქტორ სანიკიძის სარაგოსამ. არაგონელებმა მშობლიურ პაბელონ პრინსიპე ფელიპეზე მანრესა მიიღეს და მეტოქე 99-52 გაანადგურეს. მასპინძელთა უპირატესობა იმდენად დიდი გახლდათ, რომ გუნდის დამლიგებელ ხოსე ლუის აბოს ლიდერები მათ შორის ქართველების დიდად აღარ დაუტვირთავს. შერმადნის და სანიკიძეც სარაგოსას სასტარტო ხუთეულში იყვნენ გიორგი მოედანზე 20 წუთი გაატარა და 18 ხულით ერთი მოხსნით ერთი შედეგიანი გადაცემით ერთი ჩაჭრით ერთი დაფარებით ორივე გუნდის რიგებში საუკეთესო იყო. 15 წუთი თამაშა სანიკიძემ, რომლის მონაგარიც 6 ქულა და 2 მოხსნა იყო. ვიქტორმა 3-დან 2 ორქულიანი ჩაგდო და საჯარიმოებშიც ასეთივე მონაგარი ჰქონდა. წარმატებული დღე ჰქონდა კახასოლსაც, რომლის რიგებშიც ახალგაზრდა ქართველი კალათბურთელი ბეკა ბურჯანაძე ირიცხება. სევილიელებმა ევროლიგის მონაწილე ლაბორალ კუთხას მოულოდნელად იოლად 82-62 სძლიეს. ქართულმა ფორვარდმა 6 წუთში 2 მოხსნის განხორციელება მოასწრო კახასოლი 1 მოგებით და 3 მარცხით 13 ადგილზე იმყოფება. თბილისის სპორტის სასახლეში საქართველოს ხელბურთელთა ეროვნულმა ნაკრებმა მსოფლიო შესარჩევი ეტაპის მატჩი ფინეთის ნაკრები 26-19 დაამარცხა. ქართველებმა პირველი ტაიმი ფინელებთან ორბურთიანი სხვაობით დათმეს, მაგრამ მეორე ტაიმში მატჩი შემოტრიალება შეძლეს და წინ გავიდნენ. ქართველთაგან გამოიშვნენ რევაზ ჭანტურია 5 ბურთით და რატიმ სხვილაძე 6 ბურთით. შემდეგ შეხვედრას ქართველი ხელბურთელები 2 იანვარს სტამბულში თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ გამართავენ. ამბიჭების ბევრს არ ჯეროდა, მაგრამ დღეს დამტკიცდა, რომ ნაკრებს თამაში შეუძლია. ეს მეორე ტაიმში ყველამ კარგად დავინახეთ. ამ გუნდს დიდი მომავალი აქვს, მადლობა იმ ბიჭებს თავდადებისთვის და გულშემატკივარს, რომლებიც ნაკრებს მთელი მატჩის განმავლობაში ახნევებდნენ. დიდ მადლობას გადავხდით ჩვენ გულშემატკივარს, ვინც მოვიდა მხარი და გუჭირა. ეს ძალიან დიდი პლუსია, რაც შეეხება თამაშს. როგორც შემოგახსენება, 4-წლიანი პაუზა ჰქონდა ნაკრებს არ გითამაშია. ბიჭები მზადებულები ვიყავით, ერთად ვიყავით გუნდურად ხელშეკრული, ყველა საბრძოლველად ძალიან დაძაბული თამაში ხო, მაგრამ იმის და მიუხედავად, რომ თავიდან ცოტა რაღაც შეფერხებები იყო, ჩვენმა გუნდმა მობილიზება გააკეთა და რამაც გამარჯვება მოგიტანა. საპროტესტო აქციების მორიგი ტალღა საბერძნეთში. ადგილობრივები ამჯერად პარლამენტის მიერ მიღებულ ახალ კანონმდებლობას აპროტესტებენ, რომლის თანახმად წელიწადში 8 კვირა დღე ქვეყნის მასშტაბით ყველა სავაჭრო დაწესებულება უნდა იმუშაოს. ათენის ცენტრში გამართული დემონსტრაცია პროფკავშირების ორგანიზებით ჩატარდა, რომლის მონაწილეებიც აცხადებდნენ, რომ ახალი დადგენილება დასაქმებულების უფლებებს ზღუდავს. პარლამენტის გადაწყვეტილებას კი საბერძნეთის მოსახლეობის ნაწილი დადებითად აფასებს. ექვსი ადამიანი მსხვერპლად საზღვაო კატასტროფას ტაილანდში, ტრაგედია ქვეყნის აღმოსავლეთით პატაიას კურორტთან ახლოს მოხდა. სამგზავრო გემის ჩაძირვის შედეგად 3 ტაილანდელი, 2 რუსი და 1 ჩინელი ტურისტი დაიღუპნენ. როგორც ადგილობრივი პოლიციელები ამბობენ, 15 ადამიანი მძიმე და დაშავებული, მათ შორის რუსი ბავშვები. უცხოური მედიის ცნობით, ორგემბანიანი ბორანი ძრავის გაუმართავების შედეგად ჩაიძირა. გემის კაპიტანი მიმალურია, პოლიციამ ამ დროისათვის მასზე ძებნა გამოაცხადა.